ღამისი ჩუმელელა წურწუმია მამჯერად სპორტის სასახლეში გაფანტა და მსმენელებს დაუვიწყარი ემოციები აჩუქა. თუ 2000-იანი წლების ის კარგად ნაცნობი შოუ მხოლოდ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს ახსოვს, მათ შვილებს კი მშობლების მონაყოლიდან ახლა სწორედ ის კონცერტი შედგა, რომელზეც კიდევ ათეულობით წელი ისაუბრებენ. ქართული სცენის დივა მსმენელის წინაშე განახლებული რეპერტუარით და სამი გამორჩეული ლუქით წარდგა. მომღერლის ჩაცმულობაზე ქართველმა დიზაინერებმა იზრუნეს, მათ შორის აფთანდილ ცკვიტინიძემ, რომელსაც ის გრანდიოზული თეთრი კაბა ეკუთვნის, რომლითაც მომღერალი კონცერტის ბოლოსკენ გამოჩნდა. დამსწრე საზოგადოებისთვის დუეტები შესრულდა, სწორედ ის დუეტები, რომლებიც მზის სინათლეზე გამოჩენისთანავე გაჰიტდა და რომლის ტექსტიც თითქმის ყველა მზებირად იცის. ველი ემოცია მახსოვს, რომ ჩამოვედი, უბრალოდ ცოტა თვალები ამისრემლიან და იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიშრომეთ იმისთვის, რომ მოსულიყავით აქამდე, რამდენიმე თვე დაჭირდა მას, ძალიან ბევრმა ადამიანმა იმუშავა ამ კონცერტისთვის და ფიქრობ, რომ შედგა. მართლა განსაკუთრებულ სიყვარულს უნდა იმსახურებდე, რომ აი ამ ხელა დარბაზი გაავსო და მე ბედნიერი ვარ, რომ ყავს ბევრი გულშემატკივარი ადამიანები, რომლებიც ფულს იხდიან ბილეთში, რომლებიც მოდიან ჩემ კონცერტზე და ეს მე ძალიან მახარებს და ძალიან დიდ პასუხისგებლობას მაკისრებს, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება. თუ ეს ადამიანები არ მოყვებიან, ფაქტობრივად ეს სიმღერა დაემსგავსება მარტო სახში რა ბაზანაში ხდება და დაახლოებით კარგი აკუსტიკა იყოს. დღეს არ გამოვიდოდა სხვანაირად, რომ ჩვენ არ გვემღერა, იმიტომ რომ ტრადიციულად მღერით ხოლმე ლელას კონცერტზე და ეს იყო ახალი სიმღერა უბრალოდ ჩვენთვის, ეს სიმღერა არასდროს არ ქონდა შესრულებული და რუსა მორჩილაძის გენიალური უკოდავი ჰიტი, იმიტომ რომ მთელი დარბაზი მღეროდა, აჩიკო მეფარძესთან ასრულებდა ლელა სიმღერას და რა ვიცი, ხა სამმა ვიმღერეთ, ასე ვთქვა. მე, რატიმ და ლელამ ტრიო გამოვიდა. მე ესე იგი ვიტყოდი, რომ ნუ ლელამ დღეს მოახდინა საოცრება სპორტ სასახლეში იყო. აი არ ვიცი, მე პირადად აღფრთოვანებული ვარ, შეძლების დაგვარად გულისები და ვადევნები თვალყურს და სიამოვნება მივიღე დღევანდელ დღეს და ვულოცავ ლელას. აი ემოციები არის ოკეანის ხელა, საოცარი შოუ კონცერტი და შესრულება ქონდა ლელას და ჯერ პირველ რიგში უნდა თქვა, რომ მიყვარს ძალიან. მას შემსრულებელში თავის ადგილი აქვს ძალიან დიდი და მიყვარს პლუს როგორც ადამიანს, საოცარ ადამიანს, კიდევ საოცარი შემსრულებელი და მომღერალი. აი ესეთი კონცერტი, ესე იმუშაო, იმღერო. ეს არის, არ ვიცი, ეს არის უმაღლესი კლასი. კონცერტი გამორჩეულად თეა დარჩიასა და მისი მოცეკვავეების პერფორმანსით გაიხსნა. ისინი სცენაზე რამდენჯერმე გამოჩდნენ, ყველა ჯერზე კი მაყურებლისგან დიდი ოვაციები დაიმსახურეს. საოცარი იყო, იმიტომ რომ ერთი 15 წელი ამდენ ხალხთან არ გამოსულა და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოვუხადო და გადაუხადო პირველ რიგში მამულიჩას, იმიტომ რომ მისი იდეა იყო, მან დამირეკა პირველმა. რა თქმა უნდა, ლელას ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, აი ესეთი შესაძლებლობა, რომ მოგცეს ადამიანმა, ძალიან დიდი ბედნიერება. სპორტის სასახლეში გამართული აღნიშნული კონცერტი მომღერლის მუსიკალური კარიერის ისტორიაში მასშტაბურობის თვალსაზრისით რიგით მეექვსე იყო. 45 წლიანი სასცენო ისტორია კი საკუთარ 50-ე დაბადების დღეზე აღნიშნა. აღსანიშნავია, რომ დიჯეი ჰოლი მოლის მიერ ელექტრონულ სტილში გაკეთებული ძველი კარგად ნაცნობი სიმღერები მომღერალმა ჯგუფ ნონსტოპთან ერთად პირველად სწორედ სპორტის სასახლეში გამართულ კონცერტზე წარადგინა. არ არსებობს ლელას კონცერტმა, რომ ემოციის გარშე ჩაიაროს. ძალიან ვისიამოვნე, ძალიან გავერთე, ძალიან მაღალი ხარისხის კონცერტი ჩაატარა კიდევ ერთხელ ლელამ და დაამტკიცა, რომ ის ნამდვილად ღირსეული დივა არის ჩვენი ესტრადის. მინდა მივულოცო, ეს კიდევ ერთი დიდი წარმატება და სულ წინსვლა და წარმატებები უსურვო. საოცარი ნიჭიერი ადამიანია, უკვე აი არ ვიცი ამდენი წელია შეინარჩუნა პოპულარობა და სულ იყო განვითარებადი და სულ საინტერესოს თავაზობდა შენს მაყურებელს და მსმენელს. ეს ნამდვილად დიდი გმირობის ფასია და ლელა მართლა ძალიან ნიჭიერი ადამიანია, აი ყველანაირად და ძალიან მიყვარს, პატივცემ და მინდა რომ კიდევ ბევრი და დიდი წარმატება უსურვო.
ასეთი ემოციებით დატვირთული შოუ იხილა ლელა წურწუმიას გულშემატკივრებმა სპორტის სასახლეში. გამორჩეული ვიზუალითა და ახლებური შესრულებით მომღერლის მიერ გამართული აღნიშნული კონცერტი შოუ-ბიზნესის ისტორიაში უკვე ჩაიწერა.